მთავრობას ქვეყანაში შემზღუდავი ღონისძიებების გატარება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემდეგაც შეეძლება პარლამენტმა საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტს პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. კანონპროექტის თანახმად საკარანტინო ღონისძიებები ახლებურად განისაზღვრება და გულისხმობს ისეთ ღონისძიებებსაც, რაც დაკავშირებულია გადაადგილების, ეკონომიკური საქმიანობის, საკუთრების თავშეყრის, შრომის და სხვა უფლებების შეზღუდვასთან. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე დღეს 40 მილიონი ამერიკული დოლარი გაიყიდა. ამის შესახებ ინფორმაცია ცენტრალური ბანკი ავრცელებს. საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა 3 ლარი და 19 თეთრი შეადგინა. ეროვნული ბანკის მხრიდან წელს ეს უკვე რიგით მეხუთე სავალუტო ინტერვენციაა. ლარის გაუფასურების შესაჩერებლად ცებმა სავალუტო რეზერვებიდან ჯამში უკვე გაყიდა 160 მილიონი დოლარი. ეროვნული ბანკის განცხადებით ცები თავისი ძირითადი მანდატის ფასების სტაბილურობის უზრუნველსაყოფად გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს, მათ შორის სავალუტო ინტერვენციებს და პოლიტიკის განაკვეთს. ყველას, ვისაც სახელმწიფო ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ეხმარება სესხები, კიდევ 3 თვით გადაუვადდება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. მისი თქმით, საბანკო სექტორთან შეხვედრა გუშინ შედგა და გადაწყდა, რომ ყველა მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა სამსახური და სახელმწიფო თავისი სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება, შემდგომი 3 თვით ავტომატურად გადაუვადდება სესხის მომსახურეობა. ასევე ყველას, ვისაც შეუმცირდა შემოსავალი და აქვს კრედიტი, ხოლო თავისი სურვილით მიმართავს ბანკს, ასევე მოხდება მისი პროცენტის გადახდის გადავადება 3 თვით. ყველა იმ მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა სამსახური და რომელსაც სახელმწიფო თავისი სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება, შემდგომი 3 თვის განმავლობაში ავტომატურად გადაუვადდება სესხის მომსახურეობა. 3 თვით ასევე ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც შეუმცირდა შემოსავალი და აქვს საბანკო კრედიტი და რომელიც თავისი სურვილით მიმართავს ბანკს, ასევე მოხდება მისი საკრედიტო პროცენტის გადასახადის გადავადება 3 თვით. დაელოდეთ ხვალ მოისმეთ მაგის შესახებ. ხვალ მოისმეთ. ხვალ ანუ 22 მაისს საზოგადოება მთავრობის მორიგ პრეზენტაციას მოისმენს, რომელიც ამჯერად სამშენებლო ბიზნესის მხარდამჭერ გეგმას შეეხება. წესით სწორედ აქ უნდა გაშგარდეს ახალი ინიციატივა, რომ მთავრობა იპოთეკური სესხების სუბსიდირებას აპირებს. რა მოცულობის იქნება ან რა ვადით დააფინანსეს მთავრობა სესხების პროცენტს უცნობია. სუბსიდია სავარაუდოდ ახალ სესხებს შეეხება და არა უკვე მოქმედ ვალდებულებებს. ამ ნაბიჯით საქართველოს მთავრობას უძრავი ქონების ბაზრის გააქტიურება სურს, რამდენადაც კორონავირუსის პერიოდში ბინების გაყიდვები ფაქტობრივად სრულად შეჩერებულია. ეს ინიციატივა სუბსიდირების ეხება იმას, რომ ამ შემთხვევაში იმ სესხებზე, ვიზეც ასე ვთქვათ, სესხის გაცემა დღეს შესაძლებელია, უფრო ნაკლებ პროცენტში აიღონ სესხი და мотиваცია გქონდეთ, რომ დღეს სესხი აიღონ და ბინა შეისყიდონ. მოცემული შემოთავაზება ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეულ პერიოდში ბიზნესის ამ სექტორს, რომელიც შექმნილი ეპიდემიოლოგიური პრობლემების გამო იქნა დაზარალებული, ვფიქრობ, რომ გარკვეულ შვებას მისცემს. თუმცა ეს რა თქმა უნდა ალბათ გრძელვადიანი არ უნდა იყოს და არც იქნება და მოკლე ვადაში ვფიქრობ, რომ გარკვეული ეფექტი უნდა მოახდინოს. არასამართლიანს უწოდებენ დაანონსებულ დახმარებას სპეციალისტები. ვასილ რევიშვილი მიიჩნევს, რომ თუ მთავრობას სამშენებლო სექტორის დახმარება სურს, ეს სხვა გზით უნდა მოახერხოს. მაგალითად, საგადასახადო შეღავათები ან სესხების რესტრუქტურიზაცია. PMC კვლევით ცენტრშიც ამბობენ, რომ სამშენებლო სექტორის გააქტიურებისთვის ფულს მთავრობა არ უნდა ხარჯავდეს. იპოთეკური სესხების გაცემასთან პრობლემა იდგა არა ის, რომ თქვა მაღალი საპროცენტო განაკვეთი იყო. არამედ ვერ გასცემდნენ, იმიტომ რომ შემოსავლების დადასტურება თვითონ მთავრობამ შემოიღო, თვითონ მთავრობა მოიგონა, ხო? შესაბამისად, ცოტა უცნაურად მეჩვენება, თუ უფინანსებენ პროცენტს იმ ხალხს, ვინც შემოსავალს ადასტურებს, ანუ ეს შემოსავალი აქვს, ხო? ცოტა რაღაც აბსურდული, ასე ვთქვათ, ბალანსის დარღვევა გამოდის. სამშენებლო ბაზარზე არსებობს რესურსი მოთხოვნის წახალისების, რომელიც არ მოითხოვს სახელმწიფო ხარჯების გაწევას. ეს რესურსი არის ხელში აქვს მშენებლებს, ეს არის ფასების მოდიფიცირება. ხო? მე ვფიქრობ, რომ ბაზარზე ფასები არის იმაზე მაღალი, ვიდრე უნდა იყოს და ის რომ გადასახადის გადამხდელის ფულით დავაფინანსოთ ასე ვთქვათ, იპოთეკური სესხები, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ უძრავ ქონების ბაზარზე ფასები შემცირდეს,
მე მგონია რომ არასწორი. სახელმწიფო რომ იპოთეკური სესხების დაფინანსებას განიხილავს საქმის კურსია საბანკო სექტორიც, თუმცა დეტალები არც მათთვის არის ცნობილი. იციან ის, რომ პროგრამა საკმაოდ მიმზიდველი იქნება და ბევრ ადამიანს გაუჩენს უძრავი ქონების შესყიდვის სურვილს, რაც სამშენებლო სექტორის ბაზარს და მასზე მიბმულ სექტორებს გამოგვიძებაში დაეხმარება. პროექტის შინაარსიდან გამომდინარე იმდენად მაღალ სტიმულირებაზე არის საუბარი, რომ უფრო მეტმა ადამიანმა გადაწყვიტოს უძრავი ქონების შეძენა. ანუ აქ არ არის საუბარი, რომ დასტიმულირდეს ის ადამიანები, ვინც ისედაც აიღებდა სელს. აქ არის საუბარი, რომ ახალი მომხმარებლები, ახალი მოთხოვნა გაჩნდეს ბაზარზე. არის შანსი, რომ მთავრობამ იპოთეკური სესხების სუბსიდიისთვის საკრედიტო საგარანტიო სქემაც გამოიყენოს, რომელიც თავის თავში მხოლოდ კომპანიების დაფინანსებას და მათთვის სესხის გარანტორად ჩადგომას გულისხმობს, თუმცა შესაძლოა ამ ფორმატში ფიზიკური პირების დაფინანსებაც განიხილონ. როდის გაიხსნებიან სავალუტო ჯიხურები და ანონსებული შეხვედრა ბიზნეს ომბუდსმენს ეროვნულ ბანკსა და ბიზნეს შორის დღეს შედგა. გახსნის კონკრეტულ თარიღზე არაფერი თქმულა, თუმცა მხარეებმა ჯიხურების გახსნის ვადების დაჩქარების და ობიექტებში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გასატარებელ რეგულაციებზე იმსჯელეს. ვალუტის გადამსვლელი პუნქტები არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, სერვისის მიმწოდებელი მოსახლეობისთვის და უფრო კონკრეტულად რამდენადაც მათგან გავიგეთ, ყოველდღიურად დაახლოებით მილიონამდე მომხმარებელს ემსახურებიან, რაც ნიშნავს იმას, რომ მათი ცალსახად მათი ოპერირების დაწყება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩვენ შევთანხმდით, რომ უმოკლეს ვადებში განხორციელდება ჯანდაცვის სამინისტროსთან კოორდინაციით ამ ობიექტებისთვის სტანდარტების განსაზღვრა და შემოწმება თუ რამდენად აკმაყოფილებენ აღნიშნული ობიექტების სტანდარტებს და ასევე თავისთავად ხადია ჩვენ მხარს დავუჭერთ, რომ ამ ბიზნესის ამ ძალიან მნიშვნელოვანი სექტორის ამუშავება მოხდეს დროულად. ეროვნულ ბანკს და ბიზნეს ომბუდსმენს გვექნება ამის შემდგომი შეხვედრები, როგორც ჯანდაცვის სამინისტროსთან, ისე მთავრობის წევრებთან, ვინც ამ საკითხებზე არის პასუხისმგებელი. რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით, თუ იქნება შესაძლებლობა, რომ დაჩქარდეს ამ სექტორის გახსნა, ჩვენ მხოლოდ მივესალმებით. ოღონდ ამან რა თქმა უნდა ხელი არ უნდა შეუშალოს ნომერ პირველ გამოწვევას ქვეყანაში, რაც არის პანდემიასთან ბრძოლა. პრობლემები ეხება ძირითადად იმას, რომ შეზღუდული ამ ეტაპზე ოპერირების საშუალება, არ გვაქვს მუშაობის გაგრძელების უფლება, მაშინ როდესაც სხვა სექტორებს უკვე მიეცათ ოპერირების უფლება, ჩვენთან დაკავშირებით ჯერ კიდევ არ გვაქვს ინფორმაცია, როდიდან შეძლებს სავალუტო სექტორი მუშაობის გაგრძელებას. გვაქვს მოლოდინი, რომ დღევანდელი შეხვედრა იქნება ნაყოფიერი და უახლოეს მომავალში მოგცემენ მუშაობის გაგრძელების უფლებას. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე კი მთავრობას მოუწოდებს ვალუტის გადამსვლელი ჯიხურების გახსნის გადაწყვეტილება მიიღოს, რადგან თulis რომ მიზეზი რის გამოც დღეს ჯიხურები დახურულია აღარ არსებობს. ვალუტის გადამსვლელი პუნქტები 31 მარტიდან დაიკეტა, თუმცა იგივე ოპერაციები დღემდე შეუფერხებლად სრულდება ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში. უსაფრთხოება იყო ერთ-ერთი მიზეზი ამის დახურვის და მეც ვეღარ ვხედავ დღეს მართალი გითხრათ იმის მიზეზს, რომ უსაფრთხოების უბრალოდ ჯანდაცვის რეკომენდაციების გათვალისწინების შემთხვევაში რატო აღარ არის შესაძლებელი რომ გაიხსნას ეს ჯიხურები. ასეთი მიზეზი ახლა ძალიან კონკრეტულად დასახელებადი ფაქტურად აღარ არსებობს და ამიტომ ჩემი თხოვნაც იქნება მე დღეს ამას ოფიციალურად შეიძლება ჩათვალოთ, რომ მიმართავ თხოვნით ვისაც პრინციპში მთავრობას, რომ ჯიხურების შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება შეიძლება ძალიან მალე იქნას მიღებული. სოციალურ-ეკონომიკური ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით ჩვენი მოქალაქეები, რომლებმაც დაკარგეს სამსახური, მიიღებენ კომპენსაციას 1200 ლარის მოცულობით, მაგრამ ამ კომპენსაციის მისაღებად ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტური თანამშრომლობა როგორც მთავრობასა და მოქალაქის, ასევე მთავრობასა და კონკრეტულ ბიზნეს ოპერატორებს შორის. განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ მთავრობის ხდომაზე გააკეთა. პრემიერმა მოუწოდა ყველა ბიზნეს ოპერატორს, რომელსაც მოუწია თანამშრომლების სამსახურიდან დათხოვნა, უფრო ეფექტურად და შედეგიანად ითანამშრომლოს შემოსავლების სამსახურთან, ფინანსთა სამინისტროსთან, რათა ამ მოქალაქეების რაოდენობა იყოს უფრო დეტალურად დაფიქსირებული და არ დარჩეს დახმარების გარეშე არც ერთი ის მოქალაქე, რომელსაც ასეთი დახმარება სჭირდება. ერთ-ერთი შეიძლება ყოფილიყო ის საკითხი, რომ ზუსტად საგანგებოს პერიოდში ვინც დაკარგა, ანუ ვისაც მაგ პერიოდში შეუწყდა ხელფასის გაცემა, შეიძლება ეს ყოფილიყო შემოფერხებელი და ჩვენ ვუნებთ, რომ მაგალითად საგანგებოს გამოცხადებამდე თუ მანამდე მარტში აღარ მიცეს ხელფასი მაგალითად. მარტს გამოგაში არ დაეცა. თუ კი თებერვალში ვერ აიღო ხელფასი, ის ადამიანებიც, ეს ვთქვათ,
იმ ადამიანების შესახებ წარმოგვიდგინონ ინფორმაცია. არის მაგალითად ჩვეულებრივ უპასუხისმგებლო დაუდევრობა, მაგალითად გაუშვა და ბედი არა. ვინც გაფორმული ის ამან არც მანამდე არ ხედავდი. მე გეუბნებით, ვისაც ხედავდით განაცემში. პირველ კოტაში ერთ თვეში მაინც მიიღო ხელფასი. დღეს ხედავთ, რომ აღარ არის განაცემში. და კომპანია არ წარადგენს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამუშავებაზე ჯერჯერობით საუბარი არ არის. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა. მისი თქმით, ეს დაკავშირებულია ქვეყანაში ეპიდემიოლოგიასთან და გადაწყვეტილებაც ეპიდემიოლოგებთან ერთად მიიღება. ჩიქოვანის თქმით, ხვალიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ ამუშავდება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამოქმედებაზე განცხადება დღეს თბილისის მერმაც გააკეთა. ჩვენ მივიღებთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ახალ იერარქიას. ამის შესახებ BMG-ის მერიის ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურის უფროსმა ვიქტორ წილოსანმა განუცხადა. მისი თქმით, ეს იქნება 10 ძირითადი დერეფანი, რომელზეც 18 მეტრიანი ავტობუსები იმოძრავებენ. ამასთან წილოსანის თქმით, 126 12 მეტრიანი ავტობუსი ზაფხულში შემოა, ხოლო უახლოეს დღეებში კი გამოცხადდება 100 ერთეულ 12 მეტრიან ავტობუსზე ტენდერი. რაც შეეხება 18 მეტრიანი 180 ავტობუსის დაფინანსებას, შეთანხმებას მერიამ უკვე მიაღწია. ეს იქნება 10 ძირითადი დერეფანი, რომელზეც იმოძრავებს 18 მეტრიანი ავტობუსები და ეს ასე ვთქვათ, ეს იქნება ძირითადი არტერია ქალაქის. შემდეგ ეყოლება მას ასე ვთქვათ, მკვებავი ხაზები, ეს იქნება city line-ები, რომელზეც იმოძრავებს 8, 10 და 12 მეტრიანი ავტობუსები და ასევე იქნება local line-ები, რომელზეც იმოძრავებს მიკროავტობუსები. საცობები, რომელიც ჩვენ დღეს მდგომარეობით თბილისში გვაქვს, დიახ, უხვად, ეს არის იმ პოლიტიკის შედეგი, რომელიც აქამდე იყო. თქვენ იცით, რომ თბილისში ძალიან ბევრი ქუჩა გვაქვს, რომელზეც საერთოდ შეიძლება ტროტუარიც არ იყო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ფეხით გადაადგილებას არ ითვლებოდა გადაადგილებად. თუმცა მე შემიძლია გითხრათ კონკრეტული ციფრები ამასთან დაკავშირებით. თბილისში დაახლოებით 450,000 ავტომობილი მოძრაობს კვირის დღეებში, ორშაბათი პარასკევის ჩათვლით. შაბათს მოძრაობს 400,000 და კვირას 350,000. საგადასახადო შეღავათებისთვის მთავრობის მიერ მომზადებული კანონპროექტის განხილვამ პარლამენტში ოპოზიციის მწვავე კრიტიკის ფონზე ჩაიარა. საგადასახადო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტის თანახმად 2020 წლის 1 მაისიდან 6 თვის განმავლობაში დამქირავებელი უფლებამოსილი იქნება ბიუჯეტში არ შეიტანოს დასაქმებულისთვის 750 ლარამდე გაცემული ხელფასიდან დაკავებული და გადასახდელი საშემოსავლო გადასახადი იმ შემთხვევაში თუ ხელფასის ჯამური ოდენობა 1500 ლარს არ აღემატება. იმ საგადასახადო შეღავათებით, რასაც წარმოდგენილი კანონპროექტი თვალისწინებს, წელს ბიუჯეტის შემოსავლებს 800 მილიონი ლარი დააკლდება. ამის შესახებ კანონპროექტის წარდგენისას დეპუტატებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განუმარტა და აქვე დასძინა, რომ კონკრეტულად საშემოსავლო გადასახადის 6 თვით მოხსნა ბიზნესებისთვის 10-15% შეამცირებს უმუშევართა რაოდენობას. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რაც განხილვებზე დაისვა, ასეთი იყო, რატომ 6 თვიანი დახმარება და არა უფრო ხანგრძლივი. გიორგი კაკაურიძემ განმარტა, რომ მთავრობამ იმ პერიოდზე გაწერა შეღავათები, რის საშუალებასაც ბიუჯეტი და მოზიდული დახმარებები იძლევა. პარლამენტმა საგადასახადო შეღავათებთან დაკავშირებით კანონპროექტი პირველი მოსმენით დაამტკიცა. ხომ არ გეჩვენებათ, ისევე როგორც ძალიან ბევრ სხვა ამ ქვეყნის მოქალაქეს, რომ ეს კალენდარი გაწერილია სწორედ არა ბიზნესის ინტერესიდან გამომდინარე, ან საქართველოს რიგითი მოქალაქის ინტერესიდან გამომდინარე, არამედ ქართული ოცნების საარჩევნო კალენდრიდან გამომდინარე. ჩვენ გქონდა სხვადასხვა სცენარების განხილვა, მათ შორის იმ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რომელმაც ეს თანხები უნდა მოგვცეს, ხო? ჩვენ გქონდა სამთვიანი პაკეტის განხილვა მათ შორის. და ოღონდ ცოტა მეტი მოცულობით მინდოდა შეღავათები ყოფილიყო. ცალსახად მივიღეთ ამაზე უარყოფითი პოზიცია, იმიტომ რომ სამ თვეში შეუძლებელი იქნებოდა ამ კრიზისის გადალახვა. 6-თვიანი სტიმულირების პაკეტი შედგა არა იმიტომ, რომ რაღაცა კალენდარს ეთხოვა, არამედ იმიტომ, რომ ქვეყანას რა ფისკალური რესურსი გააჩნია და მინიმუმ რა პერიოდი ჭირდება ბიზნეს იმისთვის, რომ გადაეწყოს ახალ რეალობაზე. უკრაინა საქართველოსთან ავიამიმოსვლას 1 ივლისიდან განაახლებს. ამის შესახებ უკრაინის ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის მინისტრმა საქართველოს ეკონომიკის მინისტრთან გამართულ ონლაინ შეხვედრის შემდეგ Facebook-ის საკუთარ გვერდზე დაწერა. უკრაინის ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის მინისტრის განცხადებით, უკრაინამ სხვადასხვა ქვეყნის მთავრობებთან საერთაშორისო ფრენების აღდგენის შესახებ მოლაპარაკებები დაიწყო. ქვეყანაში არსებული შეზღუდვების გამო კლუბი მტკვარი ყოველთვე 200,000 ლარიან ზარალზეა. როგორც კლუბის დამფუძნებელი ქეთა გაბუნი ამბობს, ამ მიმართულებით სახელმწიფოსგან არანაირი შეღავათი არ მეუღიათ. საკლუბო ბიზნესის წარმომადგენლებთან არ ყოფილა არანაირი კომუნიკაცია. შესაბამისად, მათთვის დღემდე უცნობია როდის და როგორ რეჟიმში გააგრძელებენ მუშაობას.
ბოლო რამდენიმე თვე აქ კლუბისთვის უჩვეულო სიჩუმე და სიცარიელია. ახლა აქ მოგების ნაცვლად ზარალს ითვლიან, რომელიც თვეში 200,000 ლარს შეადგენს. დამფუძნებელს ჯერ პროგნოზების გაკეთება უჭირს, რადგან არ იცის როდიდან და როგორ განაახლებს მუშაობას. თუმცა ღამის ეკონომიკის პროექტის იმედი რომ არ აქვს, ამას ერთი შეხედვითაც კარგად ვამჩნევთ. ეს არის მკვდრადშობილი ინიციატივა და პროექტი, რომელშიც უბრალოდ გაიფლანგა სახელმწიფოს ბიუჯეტი, რაც ასევე ძალიან მტკივნეული საყურებელია, იმიტომ რომ 100,000-ობით ლარი იხარჯება აბსოლუტურად არაფრის კეთებაში. მათ ჰქონდათ შესანიშნავი შესაძლებლობა, რომ მთელი ეს 2 წლიანი რაღაცნაირი ძილის ამბავი გამოეღვიძებინათ ამით, ანუ გადმოედგათ ნაბიჯი, რომ ელემენტარულად გაერეკათ და ეკითხათ, რომ აი თქვენ საჭიროებებს მივიტანთ, გავაგებინებთ, ანუ მათი ფუნქცია პრინციპში ესეც უნდა ყოფილიყო. მათგან არაფერს არ ველი, პირდაპირ ვიტყვი. მე უფრო ვფიქრობ, რომ ეკონომიკის სამინისტროსთან უნდა გქონდეს პირდაპირი კომუნიკაცია. ღამის ეკონომიკის პროექტი დღეს სახელმწიფოსგან მხოლოდ ფულის არამიზან მიმართული ფლანგოა. ასე აფესებს ერთ-ერთი ცნობილი ღამის კლუბის დამფუძნებელი, თბილისის მერიის ინიციატივას, რომლის განვითარების კონცეფციის პრეზენტაციას უკვე 2 წელია ველოდებით. და მაინც, რა გეგმა აქვს თბილისის მერიას ღამის ეკონომიკის სექტორებში მომუშავე ბიზნესებისთვის? ამ კითხვის დასმა დღეს თბილისის მერთან, კახა კალაძესთანაც მოვახერხეთ, რომელიც ამბობს, რომ თბილისის მერიამ რამდენიმე დღის წინ ღამის ეკონომიკის სექტორებში ჩართული კომპანიები გამოკითხა და მათი საჭიროებები მოისმინა. რაც შეეხება დახმარების ნაწილს, რა თქმა უნდა, ყველა დაზიანდა, არა მხოლოდ საკლუბო ბიზნესი, ასევე კაფე-ბარები, რესტორნები, მთელი რიგი მიმართულებებია, რომლებსაც პრობლემა შეუქმნა არსებულმა ვითარებამ. სხვათა შორის ჩვენ გავაკეთეთ კვლევა არსებულ ვითარებაში, თუ რომელ ბიზნესს რა პრობლემები აქვს, გვაქვს გარკვეული ხედვა, ვამუშავებთ დოკუმენტაციას, თუ რა პაკეტი შეიძლება შევთავაზოთ ამ სექტორის წარმომადგენლებს, რომ მიგრძნონ გარკვეული შვება. ამ გადაწყვეტილების შესახებ კლუბების ნაწილმა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, პირველად BMG-სგან გაიგო. შესაბამისად, კერძო სექტორი სახელმწიფოს კომუნიკაციის ხარისხს უწუნებს. კლუბების ნაწილი დღეს ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ თბილისის მერიის მიერ ჩატარებულ გამოკითხვაში მონაწილეობა არ მიუღია. სამწუხაროდ მე კვლევაში არ მიმიღია მონაწილეობა. არ ვიცი, შეიძლება უფრო ბარებისთვის და რესტორნებისთვის იყო ეს კვლევა. რამდენადაც ვიცი, არც ღამის ეკონომიკას არ აქვს ინფორმაცია ჩვენ რომელ კატეგორიაში ვართ მოხვედრილები. ისიც არ ვიცით, რომ აი მე-6 ეტაპის მერე შევძლებთ თუ არა რამის გაკეთებას გარე ივენთი იქნება ეს თუ შიდა ეგეც უცნობია ჩვენთვის. კლუბ მტკვარზე დამფუძნებელი ქედა გაბუნია გვეუბნება, რომ ღამის ეკონომიკაზე მომუშავე გუნდის მხარდაჭერის იმედი სექტორს აღარ აქვს. სექტორმა დღეს დახმარებისთვის მთავრობასაც მიმართა. ერთ-ერთი რაც განსხვავებული სხვებისგან მოვითხოვეთ იყო, რომ როგორმე მთავრობას გაეკეთებინა დაახლოებით მსგავსი პრინციპი, როგორიც აქვს აწარმოეს საქართველოში, როდესაც 90% გარანტიით შედის და შესაძლოა რომელიც არ არის მფლობელი თვითონ ვენიუსი, რომელშიც ბიზნეს მართავს. აი მაგალითად რომელიმე კლუბი, რომელსაც აქვს დაჭირავები ეს ფართი, იმას ძალიან უჭირს კომერციულ ბანკთან. ეხლა ამ პირობებში საუბარი, იმიტომ რომ იმას არაფერი არ აქვს უზრუნველყოფის. თუ ეს კრიზისი გაგრძელდა სექტემბრიდან და თქვა მაგალითად მაისამდე, სავარაუდოდ ჩვენი ვარაუდია რაღაც 60-დან 80%-მდე არსებული ბიზნეს ერთეულები ვეღარ იახება. როგორ აპირებს მთავრობა სექტორის დახმარებას, ჯერ უცნობია. ეკონომიკის სამინისტროში ჯერჯერობით კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ. რაც შეეხება ღამის კლუბების გახსნის საკითხს, მათ საქმიანობაზე შეზღუდვების მოხსნას მთავრობა ყველაზე ბოლოს, ეკონომიკის გახსნის მე-6 ეტაპზე ანონსებს. აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკმა საქართველოს COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლისთვის 91 მილიონ ევროზე მეტი გამოუყო. გამოყოფილი ფინანსური რესურსი მიიმართება ქვეყნის ჯანდაცვის სექტორის მხარდაჭერისკენ და მოხმარდება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრების ეპიდემიოლოგიური საშუალებების გაძლიერებას, ზოგადი ტესტირების შესაძლებლობების გაზრდას, კრიტიკული სამედიცინო საშუალებების და აღჭურვილობის ხელმისაწვდომობის გაფართოებას, ასევე COVID-19 უშუალოდ თუ არა პირდაპირი გზით დაზარალებული ოჯახების და პირების სოციალურ და ფინანსურ მხარდაჭერას. მათთვის სოციალური, მიზნობრივი დახმარების პროგრამით და დროებითი ფინანსური დახმარების გაწევით. პროექტს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო ახორციელებს.
ამერიკული კომპანია ჩოხატაურში ბახვი ჰესის მცირე ელექტროსადგურის პროექტს განახორციელებს. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისივე თქმით, მთავრობა ყველაფერს გააკეთებს, რომ პროექტის შესწავლის ეტაპიდან დაწყების ეტაპზე გადავიდეს. ამასთან ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციითვე პროექტის თანახმად ბახვი ჰესის წლიური გამომუშავება 50 მეგავატ-საათი იქნება. სავარაუდო ინვესტიცია კი 16 მილიონი დოლარი. ამჟამად პროექტი კვლევის ეტაპზეა. სოციალურ საკითხებში ევროკომისარის ნიკოლა შმიდტის განცხადებით კორონავირუსის პანდემიისგან გამოწვეული ზარალის გამო ევროკავშირის ქვეყნებში შესაძლოა 30 მილიონზე მეტი ადამიანი სამსახურის გარეშე დარჩეს. დღეს ევროპა უმუშევრობის დონის მასობრივი ზრდის გამოწვევის წინაშეა და ვითარების კიდევ უფრო გაუარესების რისკი არსებობს არამხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებში, ზოგადად მსოფლიოში, მაცხადებს ევროკომისარი. შმიდტმა აღნიშნა, რომ უმუშევრობასთან ბრძოლა მათი მთავარი გამოწვევაა პანდემიის ფონზე. დღეიდან ჩინეთში უხანის ადგილობრივი ხელისუფლება გარეული ცხოველების მოხმარებას და მათ მოშენებას კრძალავს. ინფორმაციას ინდიპენდენტი ავრცელებს. ჩინეთის ქალაქის ადგილობრივი ადმინისტრაცია აცხადებს, რომ უხანი გახდება ველური ბუნების მცველი მკაცრი ამკრძალავი ღონისძიებების გატარების შემდეგ. აღნიშნული აკრძალვის პარალელურად ქალაქმა შემოიღო მკაცრი კონტროლი ყველა გარეული ცხოველის მოშენებაზე. ველური ცხოველების გამოყენება მხოლოდ დაშვებული იქნება სპეციალური სამეცნიერო კვლევებისთვის ან სხვა განსაკუთრებული გარემოებებისთვის. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის პანდემია სავარაუდოდ უხანის ველური ბუნების ბაზარზე დაიწყო და შესაბამისად ჩინეთმა თებერვლის ბოლოს დააწესა დროებითი აკრძალვა გარეული ცხოველების საკვებად გამოყენებასთან დაკავშირებით. გაიცანით ტალი, რობოტი, რომელიც დამოუკიდებლად მოძრაობს. ის კალიფორნიაში მდებარე კომპანია Simb Robotics-მა შექმნა. კომპანია ცდილობს მოვაჭრეებს მეტად მისცეს ტექნიკის გამოყენების საშუალება კორონავირუსის პანდემიის დროს. ტალი სრულიად ავტომატური მობილური რობოტია, რომელიც შექმნილია მაღაზიებში მოვაჭრეების დასახმარებლად. კომპანია ფიქრობს, რომ რობოტები სუპერმარკეტებში, აფთიაქებსა და სხვა მსგავს დაწესებულებებში სამუშაოდ მალე გამოჩნდება. ჩვენი ტექნოლოგია სოციალური დისტანციის დაცვის საშუალებას მეტად იძლევა, ვინაიდან საქმის რობოტები შეასრულებენ და არა ადამიანები. კიდევ ერთი კომპანია ბრაიან კორპი მოძრავ იატაკის საწმენდებს ამზადებს. მაღაზიას რობოტები წმენდნენ და ადამიანებს ერთმანეთთან ასე ნაკლები შეხება აქვთ. იატაკების მოსუფთავებას ხან 2 და 3 საათით სჭირდება. ზოგიერთ ლოკაციაზე 4 საათით საჭიროა. ადამიანებს სწორედ ამ დროს უზოგავს ჩვენი რობოტები და ამ დროის გამოყენება მათ სხვა ზედაპირების გასაწმენდად შეუძლიათ. დაფის თქმით, მისი მიზანი სამუშაო ადგილების შემცირება კი არა ბიზნესის დახმარებაა. ჩვენ მათ საშუალებას ვაძლევთ უფრო პროდუქტიულები იყვნენ და უფრო მნიშვნელოვანი ისეთი საქმე გააკეთონ, რაც რობოტს არ შეუძლია. რობოტებსაც აქვთ ხარვეზები, ამბობს მაიკლ ჩუი, ანალიტიკოსი მაკინზის გლობალური ინსტიტუტიდან. ისინი ავად არ გახდებიან, მაგრამ ხანდახან ფუჭდებიან. რა თქმა უნდა, ბევრი დადებითი თვისება აქვს და მათი უმეტესობა ეკონომიკურად მომგებიანია. ეკონომისტები და პროფკავშირები შიშობენ, რომ რობოტები კიდევ უფრო მეტ ადამიანს ჩაანაცვლებენ და ამერიკაში უმუშევრობის ისედაც მაღალი მაჩვენებელი კიდევ უფრო მოიმატებს.